Mazidrea, Ranatelidrea, imitom Londres, Dimasgushin, Dadadevidrea. Kiro Gushin, Magram Dresgilots out. Gilots out. Rogorigan Trobagag. ჩულები 55. გადაცემა ახლა ჩვენი სტუმრები გველოდებიან, დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი ტკბილი ნაწილი იქნება. გადაცემის ეს ნაწილი, რომ ყველას მოგვინდება, რაც შეიძლება მეტი ვუსმინოთ მათ, ერთი ძალიან ლამაზი ოჯახი მინდა დავაპატიჟო სტუდიაში, რომლებიც კიდე უფრო ლამაზად მღერიან. მოკლედ, ნათია დევდარიანი და დათო ლონდარიძე მინდა დავაპატიჟო სტუდიაში. სალამი. დიდი მადლობა. ზუსტად გესალმები. გამარჯობა, გამარჯობა. მოგესალმები. ეს ვიცი რომ რაღაცა აქეთ, იქეთ სულერთია ერთდერობით უბო. ეს ნაწილი ძალიან ხდება. ან ორივე, ხო, რა ვიცი. იმათ. თუ ვინ ერთად დაგძაბით მაინც ერთი იბოტონა. სამის იყოს აქ. სამი. ვიდრე სიმღერაზე და რეპერტუარზე და ასე შემდეგ ვილაპარაკებთ. ჩვენი ოჯახი გადაცემა. რადგანაც ჩვენ გგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახი ზოგადად ყველასთვის. ოჯახი არის ჩემთვის ადგილი, სადაც ყველაზე მეტი მხარდამჭერი მყავს და მგონია რომ ისეთი უყვარო როგორც ვარ. თქვენთვის რა არის ოჯახი? ოჯახი არის ჩემთვის პირადად ყველაზე დიდი, რაც შეიძლება ზოგადად ადამიანმა და კაცობრიობამ შექმნა. იმიტომ რომ ოჯახი არის ალბათ ყველაზე წმინდა, ყველაზე სათუთი, ყველაზე გასაფრთხილებელი და გასათვალისწინებელი. აიო. რასაც ძალიან დიდი შრომა უნდა შეშეთქვაში ძალიან დიდი შრომა ჭირდება. შევქმნი ოჯახი დანჩენ თავისით. თავის თარფი რა არის? ნამდვილად. გაქვთ რამე? ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ადრე თუ მარტო შენ თავზე ფიქრობდი, ახლა ესე. აი რა არის ოჯახის მთავარი ფასეულობა თქვენი აზრით? ალბათ ერთმანეთთან მართლები უნდა ვიყოთ. სიყვარული თავისთავად ეგ თუ არ არის, აბა რა ოჯახია. ეგ მაგას არც განვიხილავთ. ხო, მეგობრობა. და ბევრი კომპონენტი და ის პატარა რიტუალები, რითიც ადამიანი და რითიც ამ ოჯახს ქმნიდა, ეს ოჯახი გაძლევს თვითონ რაღაც აი იმ ფერებს და იმ იერსახეს რა. ალბათ არა შრომა არ მომეწონა და ვეძებ შესაძლოა რაღაც სხვა სიტყვას. მუშაობა მოდის. მუშაობა ოჯახში შრომა რაღაცა ჰარმონია რაღაცა მინდა შეცვალო ვერცვლი. ოხ შემოძიმა არა შრომაც საჭიროა. ეხლა რა შრომა. ბევრი სახელი ქვია ცოლქმარს, აი თანამეცხედრე, მეუღლე, მეწყვილე შეყარებული მეგობარი და ბევრი რო თქვა ვეღარ გააკაჩა რა. ძალიან მინდა მითხრათ რომ ერთმანეთს რო შევხვდით. აი ეს გიждები ამ კითხვაზე და პასუხსაც ველოდები შესაბამის. ერთმანეთს რო შევხვდით. აი დაინახეთ და იგრძენი. არა მე დავინახე პირველად. თვით მოყევი გეხვეწები. ოღონ ცოტა. ეხ ვეცდები რა, იმიტომ რომ ეხა მართლა გვინ ცოტა ესეთი გადაღლილი დღე ყავდა და სამზე მივედით სახში კონცერტები. პირველად რო დავინახე ну, დაახლოებით 1.50 მეტრიანი ინტერვალი იყო მანქანით მივიდა, ეგრევე შევამჩნევი, უნდა შევხვედრილიყავით. ჩვენ მქონდა უბრალოდ ესეთი კომუნიკაცია რა, მიმოწერები და ერთმანეთს ხო, ასე. ჩვენ ძალიან მეგობრო ყავსართ, მაგრამ ერთ კვეთის წერტილი არის. არა, შენახვედრები და ის ვართ, მაგრამ ესია რა. ანუ ისა პაემანი. ხო, პაემანი იყო ეგრევე რა და რო დავინახე. რაჭული კაბა ეცვა რაღაც ესეთი რაღაცნაირი. განსხოვებული კონამდვილად ყველასგან რა. ესა შენ ხარ თუ სხვა გოგოდ გასმანდა. მე ეგრევე მივხვდი და მე რო დამელაპარაკა და მანქანით წავედი ეთნოგრაფიულ მუზეუმში ავდიოდით რაღაც ფესტივალზე და არტგენს. მანდრო აი თანდათანობით რო დაიწყო ლაპარაკი და ეს ბგერა რა, მე ბგერებზე მაგ ზოგადად მუსიკოსი ვარ და აი ეს ბგერა იმდენად. ანუ მისი ხმის ტემპი ბგერა იყო გადამწყვეტი. ხო და ნუ მივხვდი რომ აი რაღაც ძალიან დავმშვი, ძალიან მომეწონა და მერე გამერა აი ჩახლეცილი ხმარო ქონდა ბერა მოხმარებოდა არა შანსი მქონდა შანსი არ ვიცი ხა მაგის არა მოვიდა და რო შევხედე და აი ესეთი გაკრიალებული კრასაში ის უთხარი არის უთხარი ის არა თქვი გეხოდა მე რაღაცა ყოფილა და არა მოჩქარა უნდა რაიმე გოგოებს რო გვაქვს ხო იცი ესეთი დეტალია და ნუ გასაჭიროა ყველაფერი არ არის ყველაფერი ჯაჯო იყო სტუდიაში და მე ვაჯამებთ დღის ბოლოს მე გითხარით მაშინ რო გავახსენე ინტერესი იცი რა მაინტერესებს თქვენ ახსენეთ რიტუალები ალბათ არის რაღაც ტრადიცია რასაც არ არყოთ მარტო თქვენია რასაც დამოკიდებულია შეიძლება თქვენი კონცერტი ან დღე ძალიან თქვენი რა არის რაც ბევრი რაღაც გვაქვს გაქვთ ეგეთი გვასწავლეთ ჩვენ სულ აღნიშნავთ ხოლმე დილას აუცილებლად ვდგებით მივდივართ სადმე კაფეტერიაში ესეთი ცოტა ევროპული დილები დილა გვიყვარს მუშაობს რამე ჩვენს ქვეყანაში დილას თუ თქვენს გვიყვარს ეხლა რეკლამები ვაპირებდი მაგრამ რეკლამაში მაგრამ აი იქნებოდა ეს გაზეთის კულტურაც რო ყოფილი ხო მოიტალიო მე განერგე რაში არის თუ გაზეთ მოსაწვევი გაზეთ თუ არის განერგე მე რა უნდა მე ძველი გაზეთები ვიყავი ეხლა ჩვენ სკროლვით ვარ დაკავე ეხლა დელი გაზეთები სკროლი თქვა ევროპაში დღესაც ძალიან ბევრ კაფეში დილა იწყება გაზეთით და ყავით და ეს კიდე რაღაცა სხვა კულტურაა რომელიც ვერ ჩაანაცვლა ვერც ტელეფონმა ვერც კომპიუტერმა ეს რიტუალია მთელი კარგი რიტუალია აკეთებთ ამას თუ ვერ აი ხა ჩვენ ესე გაზეთის შევცვალეთ ჭორაობით არგელევა ალაპარაკო ხალხთან რამდენი წელია მრავალფეროვანი დის გვაქვს დღეებიდან და 4 წელი აი როგორ ახერხებთ 4 წელი რომ საჭორაო და სალაპარაკო არგელევათ მასწავლეთ გთხოვთ მითხარით ძალიან მაგარი რომ მე იმ კუთხით გამიმართა რომ მე დანათია ვარ ერთ სფეროში, ანუ სამსახური ერთი გვაქვს რა. ნუ ერთად გვიგმოთ ყველაფერს, ერთად ვაკეთებთ, ერთად მუშაობთ, ერთად მივდივართ, ყველაფერი გვაქვს ერთად რა. სულ ერთად. აი სულ ერთად ვართ რა. მომისმინდა გეხვეწები. როდის იჩხუბე ხარ? ჩურავს დილი და ჩხუბ. არ ჩხუბობ, სულ არის. მე როცა არ ვიღლები, მაგრამ ნუ მე მორიელი ვარ რა. მე როცა ისინი რა. გამარჯობა. ხო და მაგრამ დამიმუღამა რაღაცეებში რა და იცი. რაღაცეები იცი. ნახე, მორიელი და ლომი, სახლში მყავს ლომი, ვარ მორიელი. რა თქმა უნდა, ბევრი აყურება საერთოდ არ შეერა და ძალიან скеპტიკურად უყურებს ასტროლოგიას, მაგრამ ეს არის ორი ურთულესი ნიშანი, რომლის თანაცხოვრებაც ფაქტობრივად გადაწყვეტილია რომ არ უნდა მოხდეს. თქვენში რა ხდება? ძალიან თავმოყარე, მედიდური, დედოფალი ყავს სახში და სუქება დიდებაში უნდა. მე მყავს მეფე. მეფე. და იმით რა მაინტერესებს? მე მორიელის გლეხი არ მყავს მეფე მყავს. ხო, დიდი რამბებს ისე ვერ შევაქებ აი რა. დიდი რამბებს გიმღერის ხოლმე, ხო? ხო, სულ მოდი სადა დავეშოთ რა ისე მომერესებს აი სიმღერები ეს ძალიან მნიშვნელოვანი ის არის რა მომენტი აი ტელევიზორში რას უყურე აი ერთ საერთო ინტერესები თუ გაქვთ აი ერთად დაждდებით უყურებთ ერთ რაღაცებს კი ფილმებს რამე ამე სუყურე. აი კიდე აი რაღაცა იყო რა გაერთიანებთ კიდე ამდენი ხანი რომ ესე ერთად ჭორაობთ, ეს ერთი ინტერესები გადაერთ სფეროში ხარ. სხვა რაღაცა, სხვა რაღაცეები. აი სხვა რაღაცა რა არის? აი სიტყვაზე გადავიღლებით რაღაც მუსიკის კეთებით, სხვას რო უკეთებთ რეპერტუარი, კონცერტებისთვის ვემზადებით რაღაც. მე და ეს რო დავიჯდებით ხოლმე და ეს მოიტანს აი ინფორმაციებს ძირითადად ეს მაწყდეს ხოლმე. ეხლა ისეთი მაგარი სიმღერა მოიტანა, რომელიც მე მოსმენილი ამ. გოგო მაგაზე მაინც სიმღერები არის მუსიკა. აი, მიუხედავად ხო გადამწვარი ვართ ამ მუსიკალური გარჩევებით, რეპეტიციებით, კონცერტებით, ეს თვე მოგიხსენებათ იყო ნუ სრული საგიჟეთი იყო რა, ანუ მართლა და რა მაინტერესებს, საჭმელზე არ ლაპარაკობთ ხოლმე თუ რომელი ხართ? ორივე. აი, ესეთი გამკეთ აი, ვინაკეთებს? საჭმელს ლაპარაკი უნდა თუ არავინ არ ვაკეთებთ. არავინ არ ვაკეთებთ. სახში არ ვიკვებთ. მაგრამ ასე არ გაი დღეს რო დილას გავდივართ გარეთ კაფეტერიაში. ქალბატონი ლამა რა დათოს დედა, მაგრამ მე მეზობლებს ურიგებს იმ გაკეთებულ გემრიელობებს. ხო, ჩვენ ვერასოდეს. დედამთის დედას არ ეძახი? არა. არა, ეხა დაძმა ხო არ ვარ გიარა. რა არის ეხა ეს? დედა. დედა ერთია შემოგიყვანს. მე ძველი ადამიანი, ჩემ დროს ტრადიცია იყო, ძალს რომ მოიყო. შენ არ გეტყობა რომ ძველი ხარ, მაგის აფიშირებას თუ არ გააკეთე. ხო და მოვიდა აი ეს ყავდაც დაგია. ჩემი ჯაჭვი სულ ახალი ხარ. მაგრამ სულ მეუნევა ხოლმე რაღაცები გადმო სიტყვაზე ცოტა აი რაღაც სუდად ვიყავი რამოდენიმე დღე რა და ბოლოს რაღაც აი ესე მე რო გამოვკეთდები ხოლმე ზუსტად თვითონაც უნდა მოილიოს რა აი ყვების რაციონშიც ეგრეა აი რაღაც ხო რაღაცები იყო რასაც მე ადრე რაღაცები მიყვარდა რა და ამას არ უყვარდა სიტყვაზე და აი ის რაღაც გადავეჩვიმეს და რაღაც უყვარდა ერთმანეთს რაღაცები გადავდეთ რა პრაქტიკულები არ ახართ ხო აი იმას რასაც დაუშვათ კაფეში და ხარჯავს ერთი კვირა გეყოფათ ჩვენ ძალიან პრაქტიკულები ვარ ძალიან წინდახედულები არა არა პრაქტიკულობა იმ გააჩნია რომელი უფრო ხარჯულები ვარ კაფეში საუბრობ რომელი უფრო ეხა მე თუ ამის ძვირფას კარტას ავიღებ და მიმიშვებ აუცილებლად სარიოს ეს ეხა ფულის ხარჯისკენ მიდის იგი მე ფულ რატო ხარჯავ მაგას გეუბნები დათოს აქ ესეთი თვისება თვითონ შეიძლება ჩემზე მეტი მხარჯველია და მას იცი რა მოწონს პროცესი აი ამ ბარათის დატება I თვითონ რო იქნეს აი აქ ძალიან ბედნიერი და აი ამ პარაც რომ მევადებ აი გამოწეს მისი ხელით რა ხდება გახარჯვინე და ეს უდათომ დაადოს ბარათი ისე მომწონს ეს პროცესი იყოს დახარჯული და დავადეთ მაგ ბარათი აი 4 წელი გავიდა რა თქმა უნდა თავიდან სხვანაირად გიყვარდათ ერთმანეთი ვნება იყო ალბათ უფრო მეტი ვიდრე ახლა ნელ-ნელა შემოვიდა თანაცხოვრება გვიყვარდა ერთმანეთი თავიდან ხო ეს ხო გაინტერესებდა კამათებიც მეტი იყო ხო მაშინ და ეხლა კამათებმა უფრო იკლეს იმიტომ რომ უფრო გააზრებულად ვიაზრებთ რა მოსდევს რეალს დათოა კრიტიკული ძალიან მე უფრო რჩევებს ვაძლევ ხოლმე და მაინც თვითონ ეს შემოქმედებასთან დაკავშირებით ხო არა ცხოვრებისეულ ხო ჩაცმაში თუ ერევა დათო როგორ გავიგე? ეკითხები ხოლმე, მაგრამ მე ისეც არა. არა, მოკლედ გაბარჩაიცო, მაგისკენ მიყავს, ხო კონფლიქტისკენ. არა, კონფლიქტისკენ შეიძლება. მიყავს მაკეტი. რაღაც არ მახსენს. მე საით მიყავს ამას. დათოს არ მოწონს ველოდური რაღაცები ეს რაღაც. და მეც არ მომწონს. ხო, არა, როგორ ჩანს ჰარმონია გაქვთ, ისეთი რომ ვერ იხსენებ. არა, არ მახსენს ისეთი ჰარმონია. ისეთი შეყვარებულები ერთმანეთზე რომ ნამდვილად სამაგალითოები ხართ. ხო და ეხა უფრო დიდია თქვენი სიყვარული ვიდრე გქონდათ? მე ვფიქრობ, რომ ეხლა უფრო დიდია რა. ნამდვილი სიყვარული მყარდება წლების. მოიცა ყველაფერი. შვილი მაჩუკა რა. აი, შვილსაც მივატე კი ყველაზე საყვარელ ადამიანს, ხო? ის არის ჩემი დილით სანამ სამსახურში წავალ იმ ადამიანს თუ მხედარი წლისაშეში მე იმხელა ენერგიას და იმხელა ანუ ფაქტიურად ჩვენი ოჯახი ნუ რა ვიცი აი სიცოცხლით სავსე გახადა რა თუ ღიღინებს თუ ძალიან მე მგონია რომ ძალიან ჭკვიანია რაღაც არა მგონია რომ სუბიექტური განცდა იყოს მისი კაი ვინ უფრო მზრუნველი მშობელია мама რა თქმა უნდა ამ ბოლო დროს თითქმის ყველა მამები ვინც ჩემს გარშემო არიან ჩართულები ბებია და ძიძა და ბაბა როგორ აღიარეს უცებ ჩვენ დედა ჩემმა გაზარდა მართა რა ჩვენ მაგაზე კარგი ვიგას ისე რა დილით საღამოს მოვეფერებით რაღაცები მაგრამ მადლობა დედას არა მართლა აი დედა ჩემო ლამრიკო მადლობა ეს ერთგვარი გამართლებაც არის როდესაც ყავს ოჯახში ისეთი ადამიანი ვინცაც მიანდობს შულს როდესაც ფიზიკურად სხვა გზა არ არის და სამსახური გაქვს და ასე შემდეგ ძალიან დიდი გამართლება ანა გამართლებაც არის და როგორი ტრადიცია იცი ეს ბებიების კლასიკური რა ქვია კლასიკური მოდელი. Უნდა იყოს ყოველთვის, იმიტომ რომ მეც ბებიის გაზრდილი ვარ, დათოსაც საარჩეულებრივი ბებია. ბებიებზე ტკბილი არ არსებობს. ხო და ეს ბებიების გაზრდილი ბავშვები სხვანაირები არიან. ისეთი ჰიპერაქტიულია, რომ ჩემი 66-7 წლის და ნუ ეს ბავში ყირაზია რა, ძალიან ენერგიულია და მე მივხვდით რომ დამხმარი ძალა გჭირდება. აკირაზე უნდა იყოს, გასულა ბიბლიოთეკაში ხوارი. ამასობაში მაყურებელთან კითხვა შემოვიდა, დედას რატო არ ეძახი, დედა მთილსო და მაყურებელი გეკითხება. დავიჯერო სამივე ცოლის დედას, დედას ეძახიო? ბრავო, გი არის ბრავოდებია. გაიცი მასუხი მაყურებელი. მომისმინე მყავს სამი სიდედრი. სამივეს ეძახი დედას. 4 დედა ყავს. არა, თელი ზამთარი, კომპოტები, სახელებს შეგიძლია უწევარი. დაიჯერე, ეხლა რომ მოვიტყო, შე რა იცი? კაცო, ისეთი ხო გაიგებენ, შენ რა ვიცი? უწევ. მუთქვი? არა, მოწევ. არ არის სიმართლე. მოდი აქეთ გამოძებ შე რა. ეს რა მოსტრებში ვარ. თქვი სახელები? გოგო, სახელები ერთმანე რა უნდა რა ზედა. ერთი თქვი, ერთი. მარტო შეგიძლიათ გადაარჩინოთ ეხა. Vaime, Gara, Bervixeneb Kiara, Teharogithar, Bagabovazza. Vitri Magram, Amati Gagara, შემნაირი ფანტაზიური ადამიანი არ მეგულება სახელების მოგონებას არა ვერ იტყოდი იმიტომ რომ ისენი გისმენ და გაგიხეთ კონდეთ როგორ გეკადრება კარგი დავით ლონდარიძე და ნატია დედარიანი ჩვენი ოჯახისთვის ყველაზე ტკბილი ცოლქმარი დაცქვიტეთ ყურები კაი რა გიქით First met you, me mkhere. Rom gamichte tanaziyari. Nura first met you, me mkhere. Sana marari squiadi. Pirwela di kosi mkhere. Galoba braval khmiani. Dasim mkheri swishe. Adam Solo are Dava Krovina, the Boloska, Talia,